შევიწროება, ფარული, მიყურადება, საჯარო, ინფორმაციის გავრცელებაში, ხელის შეშლა. Ეს პრობლემების ნაწილია, რითაც ქართული მედია 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებს ხვდება. მედიაგარემო, დოიჩე, ველე, აკადემიამ, ქართულ მკვლევრებთან ერთად იკვლია. ასამდე გამოკითხული ჟურნალისტის უმრავლესობა პროფესიული საქმიანობის დროს ფიზიკური უსაფრთხოების პრობლემაზე ლაპარაკობს. 42% თავს ძალიან დაუცველად, 38% კი დაუცველად გრძნობს. მათი უმრავლესობა მიიჩნევს ასევე, რომ გამუდმებით არიან უკანონო ფარული მიყურადების სამიზნე. მედიის წარმომადგენლებისთვის პრობლემაა საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობა და საჯარო დაწესებულებებში შეღწევაც. მათ თითქმის 80% აქვს სიძულვილი სენის გამოცდილება. საქართველოს მედიის წარმომადგენლები გამუდმებით არიან სხვადასხვა ტიპის თავდასხმის ქვეშ. იქნება ეს ფიზიკური თუ შევიწროება პოლიციის მხრიდან თუ სახელმწიფოს მხრიდან არსებულ გამოწვევებზე და ჟურნალისტების წინააღმდეგ და ჩადენილ დანაშაულის არაღიარება იმ მნიშვნელოვან პერიოდში, როგორიც არის არჩევნები, როდესაც კრიტიკულია ჟურნალისტიკის როლი და ჟურნალისტების როლი საზოგადოების ინფორმირების თვალსაზრისით, როდესაც ჟურნალისტებმა საზოგადოებას უნდა ხელი შეუწყონ ინფორმირებული არჩევანის გაკეთებაში, მედია ძალიან მძიმე გამოწვევებით შეხვდა. ერთ-ერთი უდიდესი გამოწვევა, რაც იყო არჩევნების წინათვეებში, ეს არის ეგრეთ წოდებული უცხოეთის აგენტების კანონი. ქართული უცნობი აკეთებს ყველაფერს, რომ მედიამ ვერ შეასრულოს თავის მოვალეობა, რაც საბოლოო ჯამში დააზიანოს ქართული ამორჩევანი. არადა ინფორმირებული არჩევნების გაკეთება სასიცოცხლო მნიშვნელოვანია და ეს კვლევებიც ასახავს იმ რეალობას, რა რეალობაშიც დღეს გიწევთ მედიის წარმომადგენლებს მუშაობა. ის რაც გვაქვს სამწუხაროდ ეს ხელისუფლებისგან გადადგმული ნაბიჯებით სერიოზული პრობლემები არის, მაგრამ კიდევ ერთხელ მადლობა და სოლიდარობა მედიას, რომ ამ პრობლემის მიუხედავად დამოკიდებული ჟურნალისტიკა მაინც ახერხებს საზოგადოების ინფორმირებას.